ნატოს 9-11 ივლისის სამიტის ფონზე და მის შემდეგ გლობალური პოლიტიკის ცვლილების სერიოზული სიგნალები ისმის შეერთებული შტატებიდან. ჯო ბაიდენისთვის დონალდ ტრამპთან 27 ივნისის კატასტროფული დებატების გამო თავად დემოკრატების ფლანგზე დაიწყეს აქტიური საუბრები, რომ შრომის უუნარო პრეზიდენტი უნდა ჩამოცილდეს საარჩევნო რბოლას. ბაიდენის კამპანიიდან წასვლის შემთხვევაში დემოკრატებს ჯერ კიდევ აქვთ დრო კანდიდატის შეცვლაზე. პარტიის უმნიშვნელოვანესი ყრილობა 19-22 აგვისტოს გაიმართება. იმ ფონზე, როცა ტრამპის რეიტინგები საგრძნობლად გაიზარდა და ევროპელი ლიდერების ნაწილს მიაჩნია, რომ ის კვლავ დაუბრუნდება თავმდებობას, იკვეთება ტრამპის გეგმები ნატოზე. მისი მრჩევლები განიხილავენ ალიანსთან ურთიერთობის რადიკალურ გადახედვას. პრეზიდენტობის შემთხვევაში ტრამპი აპირებს პუტინთან შეთანხმების გაფორმებას უკრაინაზე. მრავალ სტანდარტიანი ფარისევლობის კლასიკური ნიმოში გამოვლინდა უკრაინა ნატოს ურთიერთობის შემთხვევაში. ნატოც აღიარებს, რომ უკრაინა კორუფციაში იხჩობა და უარს ამბობს დაახლოებაზე. თუმცა ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებები კიევს გაუხსნეს. თვალთმაქცობა იქცა ჩვეულ პრაქტიკად და როგორი არაფრის მთქმელია აგენტოკრატიის საბრალო მარიონეტების, სალომე ზურაბიშვილისა და მისნაირი უსამშობლოების რიტორიკა, რომ თურმე ომისგან დაფლეთილი, კორუფციისგან წალეკილი უკრაინა მისაბაძია და უნდა დავეწიოთ მის მიღწევებს. ნატოს ვაშინგტონის სამიტზე უკრაინას ეტყვიან, რომ ის ამჟამად ძალიან კორუმპირებულია ალიანსში გაწევრიანებისთვის. ინფორმაციას ამის შესახებ ბრიტანული გამოცემა ტელეგრაფი სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალ ჩინოსანზე დაყრდნობით ავრცელებს. მანამდე 60 ამერიკელმა ექსპერტმა გაავრცელა ღია წერილი, რომლითაც აფრთხილებენ უკრაინის ნატოში გაწევრიანების სავალალო შედეგებზე. უკრაინის პაქტში ჩართვა კიევს მისცემს უსაფრთხოების გარანტიას, რამაც შეიძლება გამოიწვიოს მესამე მსოფლიო ომი და დაავალდებულებს შეერთებულ შტატებს ებრძოლოს რუსეთს რუსეთ-უკრაინის ნებისმიერ მომავალ კონფლიქტში. აღნიშნულია წონადი ამერიკელი ექსპერტების ღია განცხადებაში. რაც შეეხება ტრამპის გუნდის სამომავლო ხედვას ნატოზე, შეერთებული შტატების მუდმივი მონაწილეობის სანაცვლოდ ტრამპი არამხოლოდ მოელის, რომ ევროპული ქვეყნები მკვეთრად გაზრდიან თავდაცვაზე ხარჯებს, არამედ რადიკალურ რეორიენტაციას. ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს არჩევანი აშშ-ის მზარდი ვალები, სამხედრო რეკრუტირება და თავდაცვის ინდუსტრიული ბაზა ვერ გაუძლებენ რუსეთისგან და ჩინეთისგან გამოწვევებს. აცხადებს ტრამპის ახლო გარემოცვის წარმომადგენელი დენ კოლდველი. ამერიკის ყოფილი ოფიციალური პირები და ამჟამად ექსპერტები, რომლებიც ჩართულნი არიან ტრამპისეული ხედვის ამ დებატებში, აცხადებენ, რომ აშშ შეინარჩუნებს თავის ბირთვულ ქოლგას ევროპაში ტრამპის მეორე ვადის განმავლობაში, ასევე შეინარჩუნებს საჰაერო ძალებს და ბაზებს გერმანიაში, ინგლისსა და თურქეთში, ისევე როგორც საზღვაო ძალებს. იმავდროულად ქვეით ჯარზე, ჯავშან ტექნიკაზე, ლოგისტიკაზე და არტილერიის უმიტეს ნაწილზე პასუხისმგებელი იქნება ევროპა და ცვლილება, რომელიც მათ წარმოუდგენიათ, მოიცავს ამერიკის უსაფრთხოების როლის მნიშვნელოვან შემცირებას, რათა ევროპა გახდეს საბრძოლო ძალაუფლების მთავარი მიმწოდებელი. ტრამპის ახალი გეგმის კიდევ ერთი ნაწილია ნატოს ორდონიანი სისტემა. ეს ნიშნავს, რომ წევრი ქვეყნები, რომლებსაც ჯერ არ მიუღწევიათ თავდაცვისთვის მშპ-ს 2%-ის დახარჯვის მიზანს, არ ისარგებლებენ თავდაცვითი ფუფუნებით და შეერთებული შტატების უსაფრთხოების გარანტიით. ეს შეიძლება ჩაითვალოს, რომ ეწინააღმდეგება ხელშეკრულების მეხუთე მუხლს, რომელიც ავალდებულებს თითოეულ წევრს განახორციელოს ისეთი ქმედება, რომელსაც საჭიროდ ჩათვლის, რათა დაეხმაროს თავდასხმის მსხვერპლს. მაგრამ ტრამპის გუნდი მიუთითებს, რომ მეხუთე მუხლის ენა მოქნილია და არ მოითხოვს რომელიმე წევრისგან სამხედრო ძალით პასუხს. უკრაინის კონფლიქტის სწრაფი გადაწყვეტა ასევე მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ტრამპის გეგმებში. პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში
ტრამპი განიხილავს შეთანხმებას, რომლითაც ნატო არიღებს ვალდებულებას აღმოსავლეთის მიმართულებით გაფართოებაზე, კონკრეტულად უკრაინასა და საქართველოში. შეერთებული შტატების სავარაუდოდ მომავალ პრეზიდენტს დონალდ ტრამპს სერიოზული გეგმები აქვს გლობალურად მორყეული სამხედრო პოლიტიკური არქიტექტურის აღდგენაში, რაც თავარია საღად მოაზროვნე ამერიკულ ისტებლიშმენტში დომინირებს აზრი, რომ თავშეკავებას, მშვიდობასა და სტაბილურობას ალტერნატივა არ აქვს.